როდესაც სასოწარკვეთილებას შეგიპყრობთ, გაიმეორეთ ეს სიტყვები. მე არ გავჩერდები. მუდმივად გზას გავიგაბავ. ჩემი ძალა ჩემშია და მე ამას ვაჩვენებ. ვერც ერთი კედელი ვერ გამაჩერებს. გზა რთულია, მაგრამ მე უფრო ძლიერი ვარ. ვერავინ დამაბრუნებს უკან. მე მივდივარ წინ. ჩემი სიმშვიდე და სიჩუმე არის ჩემი იარაღი. ჩემი დრო არის ეხლა. მე ავდივარ მაღლა და მე ვინც ვერ მომყვება, ჩემს უკან დარჩება. და იყოს ასე. ამინ. როდესაც მძიმე დღეები გექნებათ, ეს ლოცვა გაიმეორეთ დილას და საღამოს სამჯერ და შეგიძლიათ სანთელიც აანთოთ ხოლმე, გაიმეორეთ 16 დღის განმავლობაში. როგორც მოტივაციას მოგცემთ, ასევე მაგიურ ენერგიას მოგცემთ და იგრძნობთ, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაც სხვანაირად წავიდა, რა თქმა უნდა, კარგად.